გამოწვევებით ხდება მომავალ არჩევნებს პოლიტიკური კლასი. დაიწყო თუ არა უკვე გამარჯვების ფორმულაზე მუშაობა. ქართული ოცნების სურვილი გასაგებია, მათ ხელისუფლებაში დარჩენა ლამის უვადოდ სურთ, მაგრამ როგორია ოპოზიციის გამარჯვების ფორმულა? ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ძალა ერთობაშია, ლელოქთავაზობს ფორმულას, შუა უნდა შეიკრიბოს, ოპოზიციის ერთი ნაწილის აზრით ოლიგარქიული მმართველობა რომ ჩამოიშალოს, შუა უნდა გაძლიერდეს და სხვა ყველა ფორმულა არას სორია. ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელმაც ფაქტობრივად კოალიციისთვის მზადება დაიწყო. არის თუ არა საზოგადოებაში კოალიციურ მმართველობაზე მოთხოვნა? ნაციონალურმა მოძრაობამ უკვე შეიერთა სტრატეგია აღმაშენებელი და მომავალი კოალიციისთვის კარიც გააღო შიდა პარტიული დაპირისპირების ფონზე. ისიც თქვა, რომ ეს კარი ღიაა პარტიიდან გამსვლელებისთვისაც. გუშინ პარტიამ შიდა უთანხმოების დასასრულებლად მანიფესტი გამოაქვეყნა, ვარდების რევოლუციის 20 წლის თავისადმი მიძღვნილი დოკუმენტი შემდეგი სიტყვებით მთავრდება. ამ მანიფესტზე ხელმოწერით ვადასტურებთ, რომ ჩვენი საქმიანობა მიმართული იქნება შიდა პარტიული ერთიანობისა და ძალების კონსოლიდაციისკენ. დოკუმენტის თანახმად, მანიფესტზე ხელმომწერები ადასტურებენ, რომ პარტიის საქმიანობაში მიხეილ სააკაშვილის აქტიური ჩართულობა კრავს და აძლიერებს პარტიას. მანიფესტში ხაზგასმით არის აღნიშნული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამჟამინდელი თავმჯდომარის და სხვა თანამდებობის პირთა როლი, ციტატის დასაწყისი. ჩვენ ვთანხმდებით, რომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ჰყავს მისი წევრების ფართო ჩართულობით დემოკრატიული და გამჭვირვალე არჩევნების შედეგად არჩეული სრულად ლეგიტიმური თავმჯდომარე. გენერალური მდივანი, სამდივნო, პოლიტიკური საბჭო და რაიონული ორგანიზაციები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილის ლიდერობით ემზადება საქართველოსთვის გადამწყვეტ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების მოსაპოვებლად. ციტატის დასასრული. მოაწერს თუ არა ხელს მანიფესტის ტექსტს ნიკა მელია, ის შიდა არჩევნების შემდეგ პარტიაში არაფორმალურ მმართველობაზე საუბრობს, თუმცა პარტიის დატოვების გადაწყვეტილებას არ იღებს. ნაციონალურ მოძრაობას ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში სააკაშვილის შემდეგ გრიგოლ ვაშაძე ხელმძღვანელობდა, რომელიც ამ პოსტზე სწორედ ნიკა მელიამ ჩაანაცვლა. სააკაშვილის ციხეში ყოფნის პერიოდში თავმჯდომარე შეიცვალა და ეს პოსტი დაიკავა ლევან ხაბეიშვილმა. ახალი თავმჯდომარის არჩევის შემდეგ პოლიტსაბჭო ახალი წევრებით დაკომპლექტდა და ძველ კადრებს თანამდებობის დატოვება მოუწიათ. დაახლოებით 3 საათი დარჩა მანიფესტზე ხელმოწერების დაწყებამდე და საღამოს ვნახავთ, რა და როგორ იქნება. ამ ეტაპზე ცნობილია, რომ მელიას გუნს არ მოსწონს მანიფესტის ტექსტის ზუსტად ის ნაწილი, რომელიც ზემოთ წავიკითხეთ და რომელიც ლეგიტიმაციას ეხება. თავის მხრივ არც ნაციონალური მოძრაობა აპირებს პერსონალურად მელიას და მელიას გუნდის წევრების გარიცხვას. დაასრულებს თუ არა ისტორიული თარიღი 23 ნოემბერი შიდა პარტიულ უთანხმოებას. არის თუ არა ეს მანიფესტი ნიკა მელიასთვის გადაწყვეტილების მიღებაში დახმარება? საბჭოთა იდეალისტთა უმრავლესობა იქნა გამოძევებული და ამ ყველაფრის ეხლა ლეგიტიმურად გასაღება და ამაზე რაღაცა ხელმოწერის დასმას სწორად არ მიმაჩნია, განსაკუთრებით მათ შორის იმის ფონზე, როცა მიხეილ სააკაშვილმაც კი ძალიან ნათლად თქვა, რომ იყო შეცდომა და ნაჩქარევი პოლიტიკური საბჭოთა ამ ადამიანების გამოძევება. შესაბამისად ამ დოკუმენტს ხელს ვერ მოვაწერ. მანიფესტამდე კიდევ ერთი განცხადება მიხეილ სააკაშვილის შეთავაზება იყო პოლიტიკური კლასისთვის ახლანდელი და მომავალი კოალიციის შესახებ. ეს ხედვა ასეთია: პირველი, მაქსიმალურად ფართო ერთობის შექმნა და მეორე, მოგვიანებით მისასვლელი გზის დატოვება მათთან, ვისთანაც ამ ეტაპზე გაერთიანება ვერ ხერხდება. სააკაშვილი იხსენებს ვარდების რევოლუციას და ევრომაიდნის მოვლენებს და პარალელებს ავლებს. ციტატის დასაწყისი: როდესაც მაიდანის დასაწყისში ჩავფრინდი, უკვე ყოფილი პრეზიდენტის რანგში ერთ მაგიდაზე შემხვდნენ ლიდერები, რომლებიც ადრე ერთმანეთთან ფიზიკურ დაპირისპირებაში მყავდნენ. ანახი, მაშინ მივხვდი, რომ მაიდანი იმარჯვებდა. ეს სააკაშვილის ციტატის დასასრულია. რა არის მისი ახალი შეთავაზება? ვისთვის ტოვებს კარს ღიას? ღია კარში უკვე შევიდა გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი. ნაციონალურმა მოძრაობამ და სტრატეგია აღმაშენებელმა ახალი პოლიტიკური პლატფორმა უკვე რამდენიმე თვეა შექმნეს, მას შემდეგ რაც ვაშაძე გამოიყო გიჯს და დროას ელენე ხოშტარია და ზურა ჯაფარიძის პოლიტიკური წყვილი. ამ მომჩელოს აწმუნებს, რომ ისინი არიან ნორმალური არჩევანი.
ვაშაძის ახალ კონფიგურაციაში შესვლას კრიტიკის გარეშე არ ჩაუვლია. ამაზე სააკაშვილიც წერს. სააკაშვილი ამ წერილში ამბობს: ახსენებს ვაშაძეს კრიტიკულ გამონათქვამებს, მაგრამ როგორც იხსენებს, პირადად უფრო მას ახსენდება ვაშაძის 2018 წლის საპრეზიდენტო კამპანიის, როგორც ის ამბობს, ბრწყინვალე ხელმძღვანელობა, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ პრაქტიკულად პირველ ტურში მოიგო. მე სულ მახსოვს მისი წვლილი ქართული იუსტიციის სახლების შექმნაში და უკრაინაში მის მიერ ქართული რეფორმების საუკეთესო კუთხით წარმოჩენაში. ზუსტად რომ გავიგოთ, რას გულისხმობს სააკაშვილი, უნდა გავიხსენოთ გიორგი ვაშაძის განცხადება, როცა მან თქვა, რომ 9 წლის მანძილზე ნაციონალური მოძრაობის მიერ წაგებული 7 არჩევნების შემდეგ თუ ოპოზიცია სტრატეგიას არ შეცვლის, არჩევნებში ისევ მარცხისთვისაა განწირული. საქართველოს გადარჩენის გზა არის არც კოცი, არც ნაცი, არამედ ახალი. ახალი უნდა აღმოცენდეს იმ პოლიტიკური ძალების ბაზაზე, რომლებმაც თავის თავზე იტვირთეს შარმიშელის დოკუმენტის შექმნის და ხელმოწერის პასუხისგებლობა. გუშინ გამოქვეყნებულ წერილში სააკაშვილი კიდევ ერთ მოულოდნელ შეთავაზებას აკეთებს და ეს საპარლამენტო პარტია გირჩს ეხება. ციტატა: ჩვენ გადაკვეთის წერტილებს ვპოულობთ ყველაზე მოულოდნელ ძალებთანაც. მას შემდეგ, რაც მე გამოვაცხადე, რომ დადგა დრო კახაბენდუკიძის დიდი ხნის იდეის განხორციელების, ეროვნული ბანკის გაუქმების და ეკონომიკის ევროზე და გადაყვანის, აღმოჩნდა, რომ ამასვე დიდი ხანია ითხოვს იაგო ხვიჩიას გირჩი. სააკაშვილი ამბობს, რომ გირჩთან ამნისტიის საკითხზე ძირითადად აზრები მთხევა და ხედავს ერთობის საფუძველს, რომ პოლიტიკოსებს არ უნდა უყვარდეთ ერთმანეთი, მათ უნდა აერთიანებდეს საერთო იდეები და კონკრეტული სამიზნე ოლიგარქია. მოკლედ, ნახოთ, რა იქნება საპარლამენტო გირჩის პირდაპირი და მკაფიო პასუხი ამ შეთავაზებაზე. ნიშანდობლივია, რომ ბოლო პერიოდში იაგო ხვიჩიას ტონი სააკაშვილის მიმართ ლოიალური გახდა, სამაგიეროდ გამკაცრდა მის მიმართ ქართული ოცნების ტონი. ახლა ხვიჩიას ერთ-ერთი დასამახსოვრებელი კომენტარი უნდა მოვისმინოთ. კიდა ვარდების რევოლუციის დღესასწაული იყოს ეს, კიდა აღდგომა, კიდა ახალი წელი, კიდა დაბადების დღე. ჩემი აზრით, ნაც მოძრაობაში ზეიმი საერთოდ შეჩერებული უნდა იყოს, სანამ მიმოხილვა სააკაშვილი რა ეზეიმება. სად და რომელ კონფიგურაციაში მოიაზრებს საპარლამენტო გირჩი თავის თავს? ხვიჩიას ეკუთვნის გამონათქვამი, რომ ლელოს ლიდერები პოლიტიკაში გასართობად არიან. მგონია, რომ ცხენზე ამხედრებული ოპოზიციონერის მანტიიდან ქვეყნის დაცვა საკმაოდ ვადაგასულია და საზოგადოება ამას ადეკვატურად შეაფასებს, წერს იაგო ხვიჩია. წვავს თუ არა ხიდებს გირჩი ლელოსთან, იაგო ხვიჩია იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და ვკითხავთ მას, რას ფიქრობს შუა უნდა შეიკრიბოს ფორმულაზე. სოციალურ ქსელში მამუკა ხაზა ალაძის მიერ გამოქვეყნებული ეს სამი სიტყვა პოლიტიკით დაინტერესებული საზოგადოების ფოკუსში მოხვდა. რას ნიშნავს ეს? რისი ალტერნატივაა? ხედავს თუ არა ლელო გარკვეულ იდეურ თანხმედას რომელიმე პარტიასთან? ეს არის ლელოს გაძლიერება ინდივიდუალურ რეჟიმში, თუ ის ამ შუა ველის მთავარ მონაწილედ საკუთარ თავს მიიჩნევს? რა პოლიტიკური ამბიცია აქვს მას? შუა უნდა შეიკრიბოს ამ სიტყვებმა ყველას გაახსენა ივანიშვილის პოლიტიკური განაცხადი: შუა უნდა გაიკრიფოს. ლელოს პარტიული ისტორია სულ 4 წელს ითვლის პოლიტიკაში განაცხადით. ლელო მას შემდეგ შემოვიდა, როცა მათ ქართული ოცნების დამფუძნებელი ივანიშვილი დაუპირისპირდა. ეს დაპირისპირება იყო ანაკლი სპორტის ირგვლივ. მოგვიანებით პროკურატურამ აღწერა სისხლის სამართლის საქმე ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის წინააღმდეგ 11 წლის წინანდელ ტრანზაქციაზე. მაშინ იყო მოლოდინი, რომ ბანკირებს ივანიშვილის პროკურატურა დააპატიმრებდა, თუმცა სასამართლომ უცნაური გადაწყვეტილება მიიღო. დამნაშავე ცნო, მაგრამ პატიმრობა საქმის ხანდაზმულობის გამო არ შეუფარდა. მოკლედ, ლელო დაფუძნდა 2019 წლის 22 დეკემბერს და აქამდე 2 არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. საპარლამენტო არჩევნებში 3%-ზე მეტი მიიღო და 4 დეპუტატი ჰყავდა პარლამენტში, ხოლო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი კაბინეტის იდეით წარსდგნენ. 2021 წელს ლელომ ადგილობრივ არჩევნებში მიღებული შედეგით 27 წევრი შეიყვანა საკრებულოებში. ოპოზიციის დანარჩენ ნაწილში არის ასეთი მოსაზრება, რომ ფორმულა შუა უნდა გაიკრიფოს არასწორია. პროგრესულ ძალებს ყველა საცითაო პირველ რიგში უჭირდება გაძლიერება. იმიტომ რომ შესაკრებთა განანაცვლებით ჯამი არ იცვლება და ჩვენ ჯამი გვაქვს გასაზრდელი იმისთვის, რომ ეს პუტინისტური სულისკვეთების ივანიშვილის რეჟიმი დაამარცხოს და ეს მოხდება მხოლოდ შინაარსზე ფოკუსირებით და მოქალაქეებთან პირდაპირ კონტაქტით, რასაც ევროპული საქართველო ვაკეთებთ და არა ივანიშვილის ფრაზების გადამღერებით და მუდმივად იმაზე სპეკულირებით, ვინ ვისთან გაერთიანდება.
2024 წლის არჩევნებისთვის თანამშრომლობა შეიძლება ნიშნავდეს მხოლოდ ერთს, გაერთიანებას. სხვა ფორმატის თანამშრომლობას ეს არჩევნები არ იცნობს. უპრეცედენტოდ ახალი არჩევნებია, პროპორციული არჩევნებია და ბლოკები აკრძალულია. შუაველის პლატფორმაზე რჩება ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას პარტია საქართველოსთვის. ამ პარტიის განაცხადი ასეთია, მათ სურთ, რომ ნაცებმა და ოცნებამ ჯამში ერთად 50%-ზე მეტი ვერ აიღონ. ურჩევნიათ ლელო მოხდეს პარლამენტში, რომ შემდეგ იქ შედგეს თანამშრომლობა. მომავალ კოალიციურ თანამშრომლობაზე აკეთებს ფრთხილ განაცხადს სალომე ზურაბიშვილიც, იქნება თუ არა ის აქტორი. ახლა ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვაა, ყოველ შემთხვევაში აშკარად ეთყობა მცდელობა, რომ შიდა პოლიტიკაზეც აქვს გავლენის მოხდელი სურვილი. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მან კიდევ ერთი წითელი ხაზი გადაკვეთა ქართულ ოცნებასთან და ბიძინა ივანიშვილს ერთ-ერთი, უფრო სწორედ ერთადერთი რუსი ოლიგარქი უწოდა.